გარდამდის მუნიციპალიტეტის სოფელი წალიყური, სოფელი სადაჩი და გზების წყლის ტრანსპორტისა და კიდევ სხვაერთი პრობლემა. მოსახლეობის წუხილი და ადგილობრივი ხელისუფლების სამოქმედო გეგმა ნახეთ გვანცასანაესა და გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტი. Უგზაობა, უწყობა, ტრანსპორტის პრობლემები, არარსებული სკოლა და ბაღი. Ეს იმ პრობლემების არასრული ჩამონათვალია, რომელიც გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ წალასყურის მცხოვრებლებს აწუხებთ. Როგორც წალასყურელები ქრონიკასთან საუბარში ამბობენ, გზა მხოლოდ სოფლის შუაგულში, ეგრეთ წოდებულ ცენტრალურ უბნებშია დაგებული. შიდა გზების პრობლემა სოფელში უკვე 50 წელი არსებობს. Დაახლოებით ორი კვირის წინ მუნიციპალიტეტმა გარკვეულ უბნებში შიდა გზების დაგება დაიწყო, თუმცა სამუშაოები გარკვეული მიზეზით შეჩერდა. გზის შეკეთების სამუშაოების მიმდინარეობისას დაზიანდა წყლის მილი. Შედეგად ზოგიერთ უბანში ადგილობრივებს წყლის მიწოდება სრულად შეუწყლათ, თუმცა სასმელი წყალი სოფლის სხვა უბნებსაც გრაფიკით მიეწოდებათ. გზის პრობლემა გვაქვს, არ ვიცი უკვე რამდენი წელი, 50 წელია გზის პრობლემა გვაქვს. აკეთებენ მარტო ცენტრალს, მაგრამ ცენტრალს ვითომ ეძახიან ამას. მოსავლის აღება რო არის. აქ იმდენი მანქანა დადის ოჯახებში, მოკლედ არ ვიცი რა, ვერც სუნთქავთ, ვერც ფენთქავთ, ვერც ავხედავთ. ეხლა ამას წინ იყვნენ და თხოვეთ გზა გაგვიკეთეთ მეთქი და აკეთებენ. მაგრამ გაგვიფუჭეს წყალი. წყალი არა გვაქვს, რაც მთავარია. აგვისტოში წყალი არა გვაქვს, იანვარში წყალი არა გვაქვს, აღდგომისთვის წყალი არა გვაქვს. წყალი არა გვაქვს. ბავშვებისთვის აიქედან ბაჩონკებით ვეზიდები. წყალსა და იმას ავხმარობთ ბავშვებისთვის. არც დასალევი წყალი ჩვენთვის არა და არაფერი წყალი არა. სოფელში არ ფუნქციონირებს სკოლა და ბაღი. წალისყურის მოზარდებს სასწავლებლად თელეჩიან ზემო ფონიჭალაში უწევთ სიარული. კიდევ ერთი პრობლემა ტრანსპორტია. ადგილობრივები ამბობენ, რომ ტრანსპორტი მხოლოდ ცენტრალურ გზაზე მოძრაობს და არის შემთხვევები, როდესაც ბავშვები სკოლაში სიარულს ვერ ახერხებენ. სკოლა და ბაღი არ არის. სკოლა იყო აქ ერთი, სამი კლასი იყო თავიდან კომუნისტების დროს, ჩემი დროს, ჩემი ბავშვების დროს, მე 6 კლასი ახლა და მე სულთან მოასპეს სკოლა გააუქმეზე, ახლა თელეჩი დადიან ბავშვები. ზემოთელეთში დადიან. გამლელი მარშრუტკა, ესენი მაგალითად ჩემი ეს შვილიშვილია ფონიჭალაში დადის გამლელი მარშრუტკით. რატო არ უნდა მოვიდეს ფონიჭალა თბილისთან არის მიბმული და აი აქ ნოვამდე რატო არ უნდა დადიოდეს ავტობუსი? 50 თეთრი ღირს ავტობუსი და დადიოდეს აი აქ ნოვამდე ბავშვები წავლენ წამოვლენ. რო დავდივარ სკოლაში, ანუ ავდივარ ზემოთ და ანუ თუ გამოვილით ნებისმიერ დროს ან სავსი ან არაჩერებს და თუ არ და მიწევს დიდხანს ლოდინი, ანუ 1 საათი იქნება თუ 9:00 საათი, ძალიან მიწევს ლოდინი ხა და რო თქვა რომ აქ დადის ტრანსპორტი და მიყვარ არა. აღნიშნულ პრობლემაზე ქრონიკამ სოფლის რწმუნებულიც გამოკითხა. გიორგი გურულიშვილის განცხადებით სოფელში შიდა გზების მოასფალტების სამუშაოები დაწყებულია, რის შემდეგაც პრობლემა სრულად მოგვარდება. ტერიტორიული ერთეულის ტრანსპორტის უზრუნველყოფის საკითხი დღის წესრიგში უკვე დგას და უახლოეს მომავალში საკითხზე მუშაობა დაიწყება. აღნიშნულმა კომპანიამ, რომელიც აწარმოებს ამ სამუშაოებს, ტერიტორიულ ერთეულში ყველგან ესე ვთქვა, აკეთებს ჯერ პირველ ეტაპს გზის მოსწორებებს, სადაც უნდა გააკეთოს ბევრი ქვემოთელეთში, ზემოთელეთში, წალასყურში, ახალწყალზე, ყველგან გაასწორებს გზას და მერე შემდეგ ანუ ერთიანად იწყებს მოასვალტებას. წალასყურს რაც შეეხება, მათ პირველ ქუჩაზე მოსწორების დროს დაზიანდა მილი, რომელიც ანუ მაქსიმუმ 2-3 დღეში უკვე გვექნება ეს მილი და შეიცვლება, ახალი მილი უნდა ჩავარდეს და ჩვეულებრივ გაგრძელდება სამუშაოები. ცენტრალური გზიდან დაახლოებით 6 საუბნო გზა ჩადის, შიდა საუბნო გზა ცენტრალური ტრასიდან. დაახლოებით უკვე 5 საუბნო გზა მინიმუმ იქნება მოასვალტებული. ის როგორი სიტუაცია, ეს წყალი ჩვენ ჭაბურღილი აქვს, დაბურღილი და გაკეთებული და მოდის თვითდინებით. ეხა როგორც ესე რომ ვთქვა, გრძელი უბნებია, სადაც ცხოვრობს 20-25 მოსახლე და გაკეთებულია ონკანები, დაახლოებით 4-5 ონკანი, საიდანაც რამოდენიმე ოჯახი ერთი ონკანიდან სარგებლობს. ოჯახებში რო იყოს შეყვანი წყალი, ამის საშუალება არ არის სოფელ? ვიცით რა არის, უბრალოდ იყო რამოდენიმე შემთხვევა, რომ თვითნებურად ჰქონდათ შეყვანილი, შეიძლება იყოს კიდეც, მაგრამ ვერ, ანუ არ არის იმდენი მარადი, რომ ეხა ყველა ოჯახში შევიდეს წყალი. როგორც ვიცი, უკვე გადაწყვეტილია საკრებულოზე, რომ უნდა დაინიშნოს რა სპეციალური ავტობუსი, რომელიც შიგნით იმოძრაობს და თელეთს მოემსახურება და კუმისაც. ქრონიკა თვალს მიადენებს თუ რა ვადაში და რომელი პრობლემა მოგვარდება წალისყურელების პრობლემების ვრცელი ნუსხიდან.